დაგიბრუნდით. დაგიბრუნდით. შვიდობის კიდევ ერთხელ დაგიბრუნდით ჩვენს მარინა ბერიძესთან ერთად. მოგესალმებით. Მე პირველად ვარ 2023 წელს. უი მართლა. დღეს ამიტომ კიდევ ერთხელ გილოცავთ. ჩვენს გილოცავთ ბედნიერები და მე ისევ გავმეორდები რომ ყველა თაქ არავინ არ მომყავს. Arastros. Dres aris. No, ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს. Წამყვანები, რომელიც მანამდე ყოველდღე შაბათ კვირის, ესე იგი, ყველაზე სასურველი რესპონდენტი იყო. Ეს არის ჩემი ნინო ჟვანი. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Მუსიკოსი, კონსერვატორიის პროფესორი და თუკი საზღვრებს გარეთ და საქართველოში ვინმე იცის თანამედროვე მუსიკა, ეს არის ნინა. Და თუ კი პოპულარიზაციას ყველაზე მაგრად აკეთებს, ეს არის ჩემი ნინო ჟვანია და საერთოდ საოცარი დღეა დღეს, იმიტომ რომ ამდენი გონიერი, ამდენი ნიჭიერი, ამდენი მართალი ქალი, რაც დღეს მე ეთერში ვნახე, დიდი ხანია ეს ერთად არ მინახია. ეს მხოლოდ აქ ხდება. ჩვენ ამით ვართ მაგრები, იმიტომ რომ ვართ მართლები, ვართ ნიჭიერები და ვართ თავისუფლები. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ნინო, რამდენი თვეა წასული ხარ? მოგესალმებით. ჯერ ერთი მართლა დიდი პატივი აქვს აი ამ რესპონდენტების შემდეგ გამოსვლა. მე 3 თვე არ ვიყავი საქართველოში, ვიყავი გერმანიაში, მოვიგე ჰაინრიხ ბოლის ფონდის ესეთი კვლევითი სტიპენდია და ვიმყოფებოდი ჰანოვერში, სადაც ჩავატარე კვლევა, რომელიც ეხებოდა ინტერაქციას მსმენელსა და შემსრულებელს შორის კონცერტზე. ყველაზე საინტერესო. ძალიან, ხო, ძალიან საინტერესო კვლევა იყო, დიდი კვლევა, საერთოდ მოცულობითი კვლევა და სამი თვე არ მხოლოდ და მხოლოდ დასაწყისია, მაგრამ ყოველთვის ყველაფერს ჭირდება დაწყება. ასე დავიწყე. თუმცა აი ამის გარდა, კვლევის გარდა, რა თქმა უნდა, ვერ გავჩერდი და ჩავატარე კონცერტები. მე დავატარე შორის Facebook-ზე. ჩავატარე კონცერტ ები როგორც გერმანიაში მივიღე მონაწილეობას ძალიან საინტერესო კონფერენცია იყო, რომელიც რამოდენიმე დღე გრძელდებოდა. კონფერენციის ფარგლებში ორი კონცერტი მივეცი, სადაც დავუკარი ქართველი ქალი კომპოზიტორების ნაწარმოებები ბოლო ხანებში, ჩემი სისუსტე კარდა. კი, ქალი კომპოზიტორები. ვინაიდან იცით რა არის, ერთი რამდენიმე წლის წინ დავინტერესდი ამ თემით და შევისწავლეს თავის დროზე რადიო მუზეუმში გადაცემაც გავაკეთე ქალ კომპოზიტორებზე და ვნახე რამდენად დაჩაგრულები იყვნენ საუკუნეების მანძილზე და აი რაღაცა მახსოვს თან და ძალიან კარგად ჩემი თავი, როდესაც კონსერვატორიში სწავლობდი, როდესაც ამბობდნენ, აი ყველა ამბობდა ამას, ქალს მაინც არ ძალუცა ესე მუსიკის წერა, როგორც მამაკაცზე მეც ვეთანხმებოდი, იმიტომ რომ ესე იყო მიღებული და ეხლა დამეწყო სინდისის ქენჩნა და გადავწყვიტე, რომ ძალიან ბევრი ვუკრა ქალი კომპოზიტორების მუსიკა, შევასრულე მაკავირ სალაძის, ეკა ჭაბაშვილის, ნათელა სვანიძის, თავის დროზე ძალიან დაუფასებელი და მებრძოლი, სულით მებრძოლი ქალის ნაწარმოებები და კიდევ ძალიან მიხარია, რომ იქაურ მსმენელს წარმოდგინე გერმანიაში მოღვაწე რუსუდან მეიფარიანი, არაჩვეულებრივი კომპოზიტორი, რომელიც მინდა შემდეგ უკვე საქართველოში პირადად მეწარმოდგინო რუსუდან. ხო, მე აქ ჩართვას დავაკეთე. საოცარი კომპოზიტორი, უკვე გადაწყვეტილი გვაქვს და სტეინვეის შოურუმში მოვა ნინო და შეგვისრულებს ამ რუსიკო მეიფარიანი, რუსუდან მეიფარიანის ნაწარმოებს, რომელიც საინტერესოა. ძალიან საინტერესოა. ძალიან კარგი გოგოა, სწავლობდა შეხეთშორის საფორტეპიანო მიმართულებით, აქ მანანადო ჯაშურის სტუდენტი იყო და შემდეგ წავიდა და კომპოზიციას დაეუფლა. ხა შეიძლება ფართა მასისთვის არ იყოს ეს ცნობილი ჟანგრიმი, მაგრამ არა, მაგრამ ეს ძალიან დიდი ფიგურა დღევანდელ აკადემიურ მუსიკაში. აი, სოფლიოში ცნობილი კომპოზიტორი და მისი სტუდენტი იყო. ამიტომაც ძალიან მიხარია, რომ ამ კომპოზიტორების შესრულების საშუალება მომეცა. ცალკე უნდა აღვნიშნო, რომ
თბილისის კონსერვატორიის ასოცირებული პროფესორის ამპლუაში ვეწვიე ლატვიის მუსიკალურ აკადემიას, რიგა და იქ ჩავატარე ესეთი მულტიმედია საფორტეპიანო მუსიკის კონცერტი, სადაც მთლიანად დაეთმო კონცერტი ეკა ჭაბას. ქართველი კომპოზიტორის ნაწარმოები. საოცარი გაგაცნობთ. ეს ქალი კომპოზიტორების, ფოტოგრაფებზე ვისაუბროთ, ეხა ქალი კომპოზიტორების. ეხლა რაღაცნაირად ისეთი პერიოდი გვაქვს, რომ ძალიან საინტერესო ქალი კომპოზიტორები მოღვაწეობენ აკადემიური მუსიკის სფეროში. ეკას გაიცნობთ. Ძალიან დიდი მოლოდინი იყო ამ კონცერტის, იმიტომ რომ ჩვენთან მულტიმედია, როდესაც ჩართულია ინსტალაციები, ვიდეო, სხვა პერფორმანსი აქვს ადგილი, ხო? Და ელოდნენ მოთმელა და მე არც კი ვიცოდი, თუმცა ბილეთები იყიდებოდა, ხო, მე როგორც ერასმუს ვიზიტით ჩავედი და გაყიდული იყო მთლიანად მთელი ესე კონცერტი, ანუ ბილეთს ვეღარ იშოვიდი, მე რაღაცა მთხოვა და მე ვერ ვუშოვე, თურმე გაყიდული იყო ყველა ბილეთი და ძალიან დიდი წარმატება ხვდა ეკას კონცერტსაც წილად და მოკლედ რაც შევწელი გამოკეთე პოპულარიზება ქართულ მუსიკას, რომელსაც ჭირდება, მაგრამ რაც ყველაზე უფრო მახარებს, იცით, პოპულარიზებას აკეთებ, გადიხარ და როდესაც უკრავ, ეს კი არ არის რომ შენ რაღაცა ჩამოხვედი რაღაცა კულტურიდან, რომელიც აი რა კარგია რომ ვეცნობი და აი ხბევ რაღაცას მისცემ. არა, ჩვენ ვართ თანაბარ უფლებიანი წევრი ევროპული მუსიკალური კულტურის და ისეთვე დონეზე ვართ ახლა თანამედროვე მუსიკას, რაც შეხება ალბათ სხვა სფეროებშიც ესეა. აი როგორ დონეზეც ისინი არიან და აი საოცრად מחარებს ყოველჯერზე. და რა სასია მომნევარი. მაინც მაინტერესებს კვლევას რო დაუბრუნდეთ. ეს კვლევა რაღაცა ძალიან საინტერესო იყო რა. ვერაფრით. ზოგადად რა არის ეს კვლევა? ანუ მაყურებლის და ხო, ეს ძალიან სერიოზული საკითხია და მე მაინც გეგმავ ალბათ რაიმე რამდენიმე წლიან პროექტს ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ სხვათაშორის ამ საკითხს მივაგენი, როდესაც ეკა ჭაბაშვილის ერთ მულტიმედია კიდევ ერთხელ პერფორმანსში მიიღებდი მონაწილეობას სტილში, როდესაც დარბაში მოსულ ადამიანს მსმენელს შეძლო აქტიური მონაწილეობა მიიღო პერფორმანსში. ანუ ჩართული ყოფილიყო დაეკრა, ვთქვათ, ეკას მიერ შექმნილ ინსტალაციებზე, მუსიკალურ ინსტრუმენტზე ხმა, რომელიც მან შექმნა, ესეთი ქანდაკება, ინსტრუმენტი ხმა. და მაშინ მივხვდი, რომ როდესაც მსმენელი ძალიან აქტიურად არის ჩართული, რაღაც სხვანაირი ატმოსფერო დგება თვითონ დარბაზში და კონცერტის შედეგი არის აი გაცილებით უფრო საინტერესო და არ ვიცი მეცნიერები რამდენად დაგვიჯერებენ, მაგრამ ენერგეტიკული ველი დგება სხვა. და ეს ხდება, მე მაინტერესებს რამდენად შეიძლება იგივე ენერგეტიკული ველი შექმნას კლასიკური მუსიკის კონცერტზე, როდესაც მსმენელს არანაირი საშუალება არ აქვს ჩართოს, ხო, ვერ გამოვა და ვერ დაუკრა. მე როდესაც საუბრობ ამაზე, ყველა მუსიკოსი მეთანხმება, მაგრამ სხვა ვერ დამეთანხმება, რომ შენ როდესაც გახარ სცენაზე, გძნობ გისმენენ თუ არა. მე აღარ საუბრობ მობილური ჩაერთვება თუ არა, მობილური არ ირთვება, როგორც წესი ევროპაში ჩვენთან ირთვება, მაგრამ აი ჩართულია თუ არა მსმენელი და გისმენს ბოლომდე თუ არა. სხვა სახის ჩუმე და მე აი სხვა სახის ენერგეტიკული ველი თქება და რა უნდა გავაკეთოთ? რა თქმა უნდა, აქ საჭირო დიდი ნიჭი, ყველა საუბრობს, როდესაც ვიხტერი გამოვიდოდა სცენაზე, ხო, როდესაც გამოვიდოდა სინამდვილეს გადასცენ, რომელიც უნდა დაგიბრუნდეს, ის უნდა დაგიბრუნდეს. და მე კიდე მაინტერესებს აი რაც ყველა მუსიკოსმა ვიცით, აი ამ პროცესის რაციონალიზებით ვარ, მოკლედ შეიძლება ასე თქვას, დაკავებული, იმიტომ რომ ყველაფერი ინტუიტიურ დონეზე ხდება, მაგრამ შეიძლება თუ არა ის ზუსტად გავარკვიოთ რა სახის ინტერაქცია უნდა იყოს, რითაც შეგვიძლია აი ბოლომდე ვთქვათ ნახევარი როგორ გამომეცხადე დღეს აი ის თემა რომელიც მაწუხებს. ხო, ამიხსენი ახლა ერთ შენ ყველაზე ჩემთვის გონიერმა ადამიანმა, როგორ ავამაღლოთ მსმენელის, ანუ როგორ მოვაწონოთ მსმენელს? აი ეს სამის ნაწილია, ინფორმირება, რა თქმა უნდა, ინფორმირება. ხო, მე მაგათად ბერლინის ბოლო ორი კვირა ბერლინში გავატარე და ბერლინის ფილარმონიულ ორკესტრის კონცერტებს დავესწარი და ეს სხვათაშორის აი მომწონს ეს კულტურა, ჩვენთანაც უნდა დაინერგოს, როდესაც მსმენელი მოდის და გამოდის ან ჟურნალისტი მუსიკალური ან მუსიკის ცოდნე და უხსნის პროგრამის შესახებ ესაუბრება. ეუბნება თან როგორც გარდა იმისა, რომ ისტორიას აცნობს, ნაწარმოებს ეუბნება, აი მიაქციეთ ამას ყურადღება. აი როდესაც ეს თავარი თემა შემოდის, შეიძლება არც იცოდეს ახ ადამიანმა რა არის თავარი თემა, მაგრამ იქვე ძალიან ისე უხსნის, აი მოუსმენს ასმენინებს სხვათაშორის. ასმენინებს მუსიკალურ მასას. ალბათ ბავშვობიდან უნდა წამოვიდეს ეს. აი თუ ბავშვობიდან და თუნდაც აი კონცერტზე მოსულ ადამიანს, ხო, როდესაც შენ ეუბნები რომ მუსიკის სმენა უხსნი, რომ მუსიკის სმენა არ არის
cartofii națiuni. Și eu n-am uitat muzica. Mă ase funcția ta, așa că și înșelile mirtoa, citele, huina, ca să se baso, da, ucan ponat, jertes, muzica, este musul, ola sa fis muzica, ho, mă gândesc, tu și în mod diferit, seriozul program, mi-am spus, mi-am dat, și în hebi, tana munat, ile am proces, și în mihebi, eci, uri mihebi, adornot, cerda, maze, zanea didi, sociologie, muzica, sociologie, da, filosofosi, muzica, sotet, da, cerda, rot, să zic, najsahebi, biham, da, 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 წერილი მსმენელის და ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო ექსპერტი, რომელიც არ არის აუცილებელი იყოს მუსიკოსი, მაგრამ რომლის ყური თანა აზროვნებს კომპოზიტორთან მიყვება. გიჟდები ამადა. თანა აზროვნებს, ანუ როდესაც თქვენ აი შიგნით ხართ მუსიკაში და მიყვებით და მუსიკა გიყვებათ რაღაცას, აი როგორც მსახიობი როდესაც აღმოვანებს ხო შექსპირს, ხო და თქვენ ხო უსმენთ ხო არერთობით შექსპირზე არ ზიხართ და მიყვება. რაღაც რაღაცებზე ხო არ ფიქრობთ, მიყვებით ას. მუსიკა სხვა არაფერია თუ არა აზრი. ჩადებული აი amenit că mă hotăr, dar uite că am din ero abstractul, ia bevra tu providre nebismir. Ena, tu ești azrebi, mi-i disadrat. Și ai emoții urim smeneli. O să te magali, te am popta, dar nu romelic, și ți es muzica, ți o să emoții. Da, da, mi-e nici că sunt tavis igon, ihsene, ragațe, scargi, arăt să-ți susțin. Da, da, mi-e și concretul emoții. Da, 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 mi-e muzica scarga. Am ispoze, ihsene, șenț, arsul, si ragața, anxia, nu, ține. Magram, uca muzica și ea. Tumsa, eset ce e zleba? Eset mi s-a repie. Mi-a spus, magram, avea ze magali, haris, hisgans, da, avea ze magali, haris, hisai, martla. Smeneli. Gamot stileba, mai ibade, barod, eset smeneli, mihveba, ajam azi, romelis, gadmost, როგორც წესი ძალიან დიდმა კომპოზიტორმა, ხო, როდესაც ბეთჰოვენი წერდა, მე მახსოვს ერთხელ ამათი მქონდა ერთ-ერთი ესეთ შეხვედრაზე, რომ მე ბეთჰოვენის ფონზეო მიყვარსო წერაო, ან მიყვარს ხატვა, აი ფონზე. მოთხარი, არა, იყოს ეს, მაგრამ ბეთჰოვენს იმისთვის არ შეუქმნია მუსიკა, რომ შენ გეწერა მეთქი ან ეხა და იმან თავისი რაღაც დიდი აზრი ჩადო აქ და თუ შენ გინდა ბოლომდე გაიგო რა არის ბეთჰოვენი, შენ უნდა მიყვე მის ასს და არა აი ემოციურად და მაგრამ ზაღელდეს ამის ხმარება რა თქმა უნდა აი მაგასაც მე არა თავარი აზრი ეგ არ არის თავარი ეს არავითარ მაგრამ ან შენ მასტერ კლასი გაქვს ეს იგი ახლა ძალიან დავიწერე რა კითხვა მაგას ესეთი კარგი სიტყვა არის გერმანულად მე ესე ვთარგმნე რომ გერმანულად არის ერლებნის კვალიტეტი მე ვთარგმნე ეს როგორც განცდის ხარისხი ეს ხო ანუ გამოცდილებს კი განცდის ხარისხი აი როგორ განიცდი რაღაცას მაღლდე თუ შენ ბოლომდე ეს არ ნიშნავს რომ შენ არ შეგიძლია უფრო დაბალ ხარისხით განიცადო რაღაცა ხო მაღლდება როდესაც შენ აი ამას აკეთებ ეს არის ჩვენი მოვალეობა ერთი წამსრულებლები სმენელი ამასობაში დიახ ინტელექტუალური მსმენელი გიზის თუ ყველანაირი აი ასე იცით ეს არის ჯერ კიდე საკვლევი თემა არის მაგრამ იცით რა არის საინტერესო რომ მე აი ამ კვლევისას აღმოვაჩინე რომ ჯერ კიდე მე-16 საუკუნეში აწუხებდა ხალხს აი ეს საკითხი და მაგალითად მე-16 საუკუნეში ხო ძალიან გავწდით არა გადასარევად იყო ესეთი ადამიანი უცნაური დიპლომატი მწერალი კასტილიანო რომელმაც შექმნა ესეთი წიგნი სამეფო კარის დიდებულები სადაც როგორ აღშობა, იცით, სამეფო კარზე ცხოვრებას აიგივეს პერფორმანსი. ანუ იმიტომ რომ ეს არის თეატრი, შენ ახლა იქ ისე არ გამოდიხარ, როგორც ჩვეულებრივ ხარ და აი როგორ იქცევ და მე აი ამ წერალმა რუნიმ, რომელმაც აღწერა ეს ყველაფერი გადმოიტანა მუსიკალურ პერფორმანსზე და აი ასახავს აი ამ პერფორმანსის როგორც იცით სამ პრინციპს. იქ არის პირველი პრინციპი არის მაგალითად როგორ გამოიყურება გარეგნულად დეკორო შენი პერფორმანსი, ხო? აი როგორ იქცევი, როგორ იცავ კანონებს, როგორ სწავლ ლობ წესებს, ხო? იგივე შეგვიძლია მუსიკაზე, ხო? იმისათვის რომ მუსიკა გადმოსცეს, შენ უნდა ისწავლონ და იმეცადინო დისციპლინას. ამას ძახიან დეკოროს, ანუ გარეგნობას, ხო? მე და ეს როგორ წესი, თუ ეს არ ვარგა, არც პერფორმანსი გამოგდის, ცხოვრებაში ხა მეც რომ მოვედი, ხო? აი მე ასე თუ ისე შევეცადე და გავლამაზებულიყავი, მაკიაჟი გავიკეთე. ესეც დეკოროს ნაწილია. ნახეთ ხა რომ მოვსულიყავი სახლის ტანსაცმლით, ხო სასაცილოა, მაგრამ აი ასეთი მოჩვარული უკვე როგორც მე და მიყვარს სახში სიარული, ხო? უკვე ეფექტი არ მეკნებოდა ისეთი, ხო? აი ეს არის აუცილებელი ნაწილი. თუ ჩვენ აი ამ ჩვენ საუბარსაც პერფორმანსად აღვიქვავთ, ხო? და სხვა შეშ საინტერესოა რომ ამბობდა რომ ნებისმიერი პერფორმანსი აი უნდა იყოს ხელოვნური. უფრო მე-16 საუკუნეში ხელოვნური არ იყო ნეგატიურ კონტექსტში აღმული. ხელოვნური იყო ის რაც ხელოვნებასთან ახლოს დგას. იმიტომ რომ მე ახლა ბუნებრივი რო ვიყო ესე წამოვგორდა. თქვენთან აი ესე ფეხებს იმას ხო აი რაღაცნაირი თავს უშუალო იქნება. უშუალო იქნება რაღაც ეთიკეტის დაცვა უკვე არ იქნება აი ეს ეფექტი არ იქნება თქვენს. ხო უკვე მოჭიმული
formule bicar, tu ai rebicar, tu vidrei, sau ai helov nu rebicar, te haci, nu grebesc, ar nici nasul gulț pe lebiar. Ai sari decoros națiile. Șem de ghigo, Stratsatura, am gândit, ar șeme șalos italiuri, situa romelica, o cum e ore sa pe huria, rodesat șemodis tamași, improvizația, performanși. Tu decoro, ar varga, și ne-am asvergat. Ma grab, ai, da, da, ați mai ai, ce da, dau de Europa, ți-ai se ambob, dai, gamotulili, ma grab, ai, dau de Europa, romul ignoba. Romul ignoba, romul se ce mox, dar el s-a interesat elementii performanși. Schovre bașiți, da, musicalul rimaș. Ma grab, da, ai decoro, da, și rodesat, ai, ezertia, da, ai, las ambob, da, scoate șor. Cu acest tânăr drum, ce era liro? Rodisem băușii ucrafs. Ai băuș, ai esa, cu susta, te-ai stau de Europa, stai. Pentru decorul Gerardu Varga, Gerardi, argat da cura. Magra, ai esro modi sul. Ai sari răgat Nateli energia. Nateli energia. Mega magra. Ce mi băușii obis decorul? Concerte, ucraf, dite zan la mezit mi se magrim când romelit. Cap. Uțpat, da, iți-a hădat gadavar, da, uite. Ai, așa, mă vedeți improvizații, uli mă. Cau cerdi, avires, samagri, gai, da, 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 nu, i se ti Sicilia, da, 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 hoi, poți armat, ai să văd, au de vreo bață, improvizația, nu, ședzelit, muerge, tam, să văd, hoi, pau, și ai în situația. Hoda, mesame, principiul, cu ala zemagale, e sari grația, romelți madlis, ecuivalentia, e să rode să țahața, ca în sac utrăbulit, geba, dar, bă, și o, hoi, ți trari s-a interesat, rom, grația, și Vermiachțev, Vargișit, Vermiachțev, Veța din Neobisul. Asta are gaucus din Danare. Asta e schiar. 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 Asta Kvencaciu. Mașină de baie, grația. Italian s-a interesat. Grația, ți-o rebașit de geba. Ai ha, ciuen, magate, argi decorat cu axta, ai argi meore elemente, ți-o rebașit improvizațiul la bațari, ai sus hoara ca să se va pire, ți-o sau borsteț, am văzut că am văzut. Magram. Ai grația dat gătoare, ai sucă smena. Mă urebeu. Mă interesat, mă interesat, ce ta a cătem faris. Mă urebeu, le scuidan rugor, teba, am sistemul ridicule. Ai ce era? Ai ce era? Sistemul ăsta, a câte am care gawi, că muzica este metna clebat, răzat. Ai mai multe interesuri. Ai a câte am care. Ai chlamat să ne interviu biciabat arăt cu atragat spenele, tân ai rodis modis muzicalul iazri bolom det cu enda mira unda gaket. Ai ai să zâlia seriosul. Mă magazet ideea și mă cu biciabat arăt zâlia bevri concert, ai schvat da schva elemente abit magalit. Magazet dat o bade, chiar își câte benut amuat o tânen xome, unda ici des mag urabeltura. Dar rodis atas vaxene. Conferenția se ise moedzona, i ca ai hamzuanel, zalian seriozul i muzică ce odnia, zalian didi. Zalian modus fili și da, vadi ca to ni halhit. Ai magaz moedzona, da magaz ai șebie. Wax se seti ideea, roi ganvagzon, ma misi hamzuanelovi ce ice bargat se seti seriozul i prova ceva, dar da. Ai șen de gamok i tron kesam smeneli. Certi martla ax mișnoloba background, tu cataris muzicosi, araris muzicosi. Situația se ha magalte trodisat, ha Barod, sunt Leningradci, blocatis Leningradci, Șesruda, Stakovici, Simfonia, s-a concentrat o banac și are să se trimite mesianis cu arte, Șesruda. Sus cu situația, o mesianic, să ne drumet, iar să se trimite. Situația omși, șua omși, da, ce mi-a arătat să susmen, da, ha, drăzuț, ah, ala, că sit podan, gargat naci, amida, mus, nu ca sua situația, ai garemo, situația, Dramatul tău, ce magali te arse, obsesie, ti hrike, bida, herhi, rogorunda, ai, uan, obtcat, magure, bida, rodesec, iš chartulik, avsta, rodesec, șen, pirda, pir contact, ze gadi, har, magure, bida, obtcat, ai, ai, zulep, mas, zogger, kicev, ro, ai, zul, ro, da, mu, mi, ai, șeizleba, mem, konia, ro, ise, șeileba, șehedo, ro, is, mi, uhtes, ro, aras, ore, tic, ceva, da, ucpat, kada, edos, mere, spela, ai, muzica, și, muzica, și, zalian, ce, da, zalian, ce, da, șeileba, ragața evențe, figața. Da, s-o amicați, m-am uitat că am o glicios, microfonii, m-am gărăuz, da,
ეხლა სადღეგრძელო აი მაგას ახლა ვერაფერს ვიტომზავთ მაგას ძალიან მაღალი რანგის ივენტზე ეს არის კულტურა უკვე ხო ეს კულტურა მაგრამ აი ვინ რა შეიძლება გავაკეთოთ რა შეიძლება გზა ალბათ არის არა იქნება ძალიან მოეწონათ ეს იდეა ხა რა თქმა უნდა ამაზე ხო ხედავთ 16 საუკუნეში ფიქრობდნენ აი ეს გრაცია როგორ უნდა ჩამოწოს არა მარტო კონცერტზე იქ საუბარი იყო საერთოდ დიდებულთა ურთიერთობის ნინა დრო გაგვეპარა ვეღარ ვასწრებ. არა, ვასწრებ. აუცილებლად. რა შეგვისრულებ? ეხა იქ თქვი ორი სიტყვი. რადგან ეხლა ყველა ჩვენ ძალიან ბევრი ყოველ შემთხვევაში ვფიქრობთ უკრაინაზე, მე გადავწყვეტე, მაინც შემესრულებინა უკრაინელი კომპოზიტორი სილვესტროვის ესეთი ბაგატელი. ძალიან კარგი კომპოზიცია. ვასრულებ ელექტრონულ ფორტეპიანოზე, მე მგონი პირველად ცხოვრებაში საჯაროდ ეს საინტერესო ის იქნება. გრაციას ამდენად გამოვიწვევართ, რომ დეკორო იზიანებს, უბრალოდ არ ვიცნობ კარგად ინსტრუმენტს, დეკორო მეც არ მხიბლავს. მაგრამ რაღაცა ისეთი სევდა აქ ამ ნაწარმოებში. Mă promit să dați erile gățilebit adre, vidre să omi dați ca bodă. Tu i picrept, scoate și tu i picrept, s-a trăit, ai Ucraina, zic, tu i picrept, ima zraganț, ma vorbi să fac. Și înțelepă, arată, argișe, înțelepă, tot. Ho, mă ce este bine să te smenele, vii, vor să hovi sobre, dar albat, scoane smenele, vei garbi crebit, amis musmeni smenele. Ho, pix, ce pix, chiar am avut de mic. Ho, este bine ce mi-a tăiat, am nimic. ჩვენ დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, მშვიდობიან და ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებთ და ტოვებთ არაჩვეულებრივ ნინოს ინსტრუმენტთან. დროებით.